დავბრუნდით ეთერში და ძალიან საინტერესო თემაა. ძალიან საინტერესო და სასიამოვნო, რაც თავარია, იმიტომ რომ თავარი რაც არის განწყობა ნამდვილად ჭირდება. ჩვენ თვითონ მაინც შევიქმნათ, მიუხედავად იმისა, რომ გარემო ხშირად ამაში არათუ არ გვიწყობს ხელს, არამედ ხელს გვიშლის, იმიტომ რომ ახალწლის დღეებში გვესმის ხშირად ისეთი ამბები, რომლებიც არასოდეს არ გვინდა რომ გავიგოთ. და რომელსაც კატეგორიულად ვერ დავეთანხმებით ვერასოდეს, მაგრამ დღეს ხალ, დღეს ცოტა უნდა ვეცადოთ რომ გავხარისთ. როცა ის ქართულია, რა ვიცი, ჩემზე ძალიან მოქმედებს და წარმომიდგენია ემიგრანტებისათვის რამდენად ნოსტალგიურია ყოველივე ეს, ხო? იმიტომ რომ ვინც კი მე მყავს ახლობლები ყოველთვის არაჩვეულებრივი საჩუქარია ხოლმე, როდესაც ჩვენ დისკებს და უგზავნით ხოლმე, იმიტომ რომ რა ვიცი, ქართულ სიმღერას აქვს ისეთი ხიბლი, რომ აი უცხოელები სულ თავაზობენ ხოლმე, ხომ შეიძლება ჩვენც ვიმღეროთ და ასე შემდეგ. და სხვადასხვა 2010 წელს გამოვიდა საახალწლო აუდიო კასეტები, დისკები, სწორედ საკმაოდ ბევრი რაოდენობით ქართული სიმღერების, ქართული სიმღერების 2010 წელს. კონკურსი არის ძალიან ისეთი კრებულია ესეთი, ხო, კარგი საშუალება. დღეს უკვე პრობლემა ნანა ინტერნეტთან ბუნებაში აღარ არსებობს, იმიტომ რომ ნებისმიერი თქვა არაჩვეულებრივი სიმღერა შეიძლება ჩამოტვირთო, მოусმინო, ბავშვს მოსმენინო, რაც ძალიან აუცილებელია, მე ვფიქრობ, რომ აზიარო ბავშვი კარგ ქართულ მუსიკას. ქართულს ნებისმიერ სხვა ქვეყნისას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ საახალწლო პერიოდში აი განსაკუთრებულად სასიამოვნოა კარგი მუსიკის მოსმენა. აი რაღაცა კიდე უფრო მეტად გიმაღლებს განწყობას. გუშინ სალომეს ჰქონდა ბედნიერება ყოფილიყო ერთ-ერთ არაჩვეულებრივ კონცერტზე. ეს იყო მართლა რაღაც არაჩვეულებრივი, მე მინდა გავიზიარო. კონცერტი იყო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქაბატონ ნანი ბრეგვაძეს და ეკას ნატალიკოს ძალიან დიდი მადლობა ნიკა რაჭოალს არაჩვეულებრივი ორკესტრისთვის და ზოგადად ჩვენიერი კონცერტი იყო ნამდვილად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ დავწმუნდა ყველა ვინც იყო დარბაზში რაც იმაში რაც ცხადი იყო ნამდვილად რომ ნანი ბრეგვაძე არის ნამდვილი ვარსკვლავი იმიტომ რომ ეს არის იმდენად განსხვავებული ხარისხი კიდევ არა მხოლოდ სიმღერისა, არამედ სცენაზე არსებობისა. ყველაფერი, რასაც ეს ადამიანი აკეთებს სცენაზე, არის 100% ორგანული და ძალიან ზუსტი, მიუხედავად იმისა, რომ იქ არის ხანდახან აღელვება, ხანდახან დაუგეგმავი, რაღაც, მაგრამ ესეც აბსოლუტურად არის ისეთი ჰარმონიული, ისეთი სწორი, იმდენად არაგამაღიზიანებელი და არაჩვეულებრივად მაღალი ხარისხის, რომ იყოს სრული ბედნიერება ნამდვილად ამ ყოველფრის მოსმენა და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან მაღალი ხარისხის მუსიკა, რაც ცხადია, რომ ყველას უნდა რომ მოისმინოს მაღალი დონის მომღერლისგან, მაგრამ ჩემი საყვარელი სიმღერა მაინც გუშინდელი კონცერტიდან აუცილებლად უნდა ვთქვა, ახლა მე და ნინო ვიხსენებდით ზუსტად აი იმ დუეტს რომელიც იყო ირაკლი ჩარკვიანთან ერთად ქალბატონმა ნანიმ შეასრულა სიმღერა ისტორიაც დარჩება ჩვენი ხმა და ეს იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ემოციური მომენტი ამ კონცერტის და აბსოლუტურად შესანიშნავი ინტერპრეტაცია რომელიც სალომე და ფინალი ჩვენი უწმინდესი და უნეტარეს ჩვენც ილია მეორეს ჩვენც ულოცავთ ამ არაჩვეულებრივ სწორედ დღესასწაული იყო გუშინ მიეძღვნა მას და ამიტომაც იყო ის არაჩვეულებრივი და ნანი ამიტომაც ღელავდა ასე იმიტომ რომ ეს ისეთი ადამიანის მიმართ იყო მიძღვნილი ეს კონცერტი რომ ზუსტად ასეთი უნდა ყოფილიყო ასეთი აკადემიური ასეთი ამაღლებული და ფინალიც იყო სწორედ ჩვენი უწმინდესის მუსიკით დამთავრდა და რა თქმა უნდა ეს რაღაცა სიამაყეა. კიდევ ერთი ფინალი, რომელიც იყო ჩემი საყვარელი სიმღერა, ცოტა კიდევ მოითმინე გულ, რომელიც იყო გამოსამშვიდობებელი, ნამდვილად მაყურებელთან ეს იყო დიდი მადლობა. აი ამ შემთხვევაში მაყურებელმა უთხრა ყველას ვინც იდგა სცენაზე და მათ კიდევ ერთხელ მაყურებელს ეს იყო მართლა ძალიან სასიამოვნო და ძალიან ამაღლებელი საღამო ძალიან ისე ამონა მე.
და სახელმწიფო განწყობას საუბრობთ ჩვენს ქართულ სიმღერებზე, რა თქმა უნდა, მე მაინც ასე მგონია, ეს ჩემი შეფასებით და თქვენც ალბათ დამეთანხმებით, რომ მრავალჟამიერი ეს არის მეფეთა მეფე სიმღერებში, არა, იმიტომ რომ სხვადასხვა ინტერპრეტაციებში, სხვადასხვა ჟღერადობაში არის აბსოლუტურად მრავალ, აი ულევია, არა ნინო? საერთოდ სულ ფიქრობდი, იცი რომ ეხლა ძალიან პატარა პერიოდი შეიძლება გვახსოვდეს, ვისაც საქართველოს ისტორია მეტნაკლებად ნუ რაღაც ახსოვს და იცის, ვინც ხო არის ესეთი მომენტი, რომ მაინც იყო ეს გაჭირვებული ადამიანები არსებობდნენ ყოველთვის საქართველოს და მე ძალიან ხშირად მიფიქრია, რომ აი ასეთ შემთხვევაში მუსიკა და სიმღერა არის ერთ-ერთი საშუალება ალბათ და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი საშუალება რომ გაილამაზო დღესასწაული რომელიც ვიღაცისთვის არის ძალიან ისე მდიდრულად გამოხატული და ვიღაცას ამის საშუალება არ აქვს. მე ყოველთვის ვფიქრობ ასე დროს ადამიანებზე რომლებიც ყველა ნებისმიერი ადამიანი ნორმალური ადამიანი ფიქრობს რომ აი თქვა ვიღაცა შეიძლება ეხლა აი არ აქვს ის რაც უნდა რომ კონდეს თავისი შვილისთვის შვილიშვილისთვის რაღაც აი ის ყველაფერი რაც უხდება ახალ წელს ხო მაგრამ არის ერთი გამოსავალი და ეს გამოსავალი არის მუსიკა ეს გამოსავალი არის სიმღერა იმიტომ რომ ნებისმიერ ოჯახში მეტნაკლებად გაჭირვებულში მეტნაკლებად შეძლებულში ერთი რამ აუცილებლად ხდებოდა ყოველთვის საქართველოში და ეს ერთი რამ იყო სიმღერა ყოველთვის გაჭირვების დროს ყველაზე მეტად ხო ყველაზე მეტად და ამიტომ შრომის დროსაც აი განსაკუთრებულად პატივი უნდა ვცეთ ალბათ მუსიკას და სიმღერას ზუსტად იმისთვის რომ ის არის ყველაზე დიდი შემწე ადამიანი გადაცემა იმაში გამოიხატება რომ არ შეგვიძლია არ ვიმღეროთ ხო რა თქმა უნდა თავს მოусმინოთ ჩვენ ახლა რეკლამაზე გავიდეთ რეკლამაზე და მოусმინოთ არაჩვეულებრივ სიმღერებს არაჩვეულებრივი სტუმრებით Sula se ikneba
Bravo! მარიამ მოდი ძალიან დიდი მადლობა ჩვენ განსაკუთრებით მარიამ სტუმრებთან ერთად დავბრუნდით ლილი კონემსაძე კომპოზიტორი და ჩვენ თეატრალური კვარტეტი ლაშა კერვალიძე კობა ჭეფხოძე ოთო კოზირიძე და ირაკლი აბჟანდაძე გვარებით და სახელებით ნუ წარგადგეთ რომ ყველა კვარტეტით სახელით მოგიხსენ და არაჩვეულებრივი მარიამ მიქელაძე ძალიან დიდი მადლობა ამ შესანიშნავი ჩემი პირადი სტუმარია ნიჭიერეს მარიამ არაჩვეულებრივი ნამდვილად და ჩვენ გადავწყვეტეთ რომ გავახანგრძლივოთ ეს ახალწლო განწყობა და ეს მუსიკა არის ნამდვილად ის რაც განწყობას ყველაზე მეტად გვიქმნის საშობაო სახალ კიდევ ბევრი დღესასწაული გველოდება ჯერ კიდევ ორ-ორი გვინდა და სამ-სამი გვინდა რომ ყველაზე დიდი დღესასწაული ჯერ კიდევ წინ გვაქვს შობა და კიდევ ახალი წელი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია მაშინ როდესაც რეპერტუარი ირჩევა სწორედ აი ესეთი განწყობის შესაქმნელად აი როგორ ხდება ეს მე ძალიან მაინტერესებს და ლილიკო განსაკუთრებით როდესაც შენ წერ. კი, რა თქმა უნდა, ახალ წელს ხდება ესეთი განწყობისთვის სიმღერები და ამ შემთხვევაშიც ჩვენ მარიამს ეს მოვიფიქრეთ ერთად რომ საახალწლო სიმღერა ალილო ჩაგვეწერა და რა ვიცი ძალიან კარგად შეასრულა ამ პატარა გოგონამ ბიჭებთან ერთად. მარიამი როგორი პოვეთ შეიძლება მაყურებელს რომ ვთხრათ ეს შეიძლება ჩვენ დავიწყოთ მაგ თემას ხო და აი სწორედ ეს მაინტერესებს სხვათა შორის მე მინდა გითხრათ რომ მარიამი მიქელაძე გახლავთ და დედაც მიქელაძე მყავდა და შესაბამისად მე ავიღებ ახლა ამ ესე იგი მისიას ჩემ თავზე მარიამ მიქელაძე არის მიქელაძის სახელობის მუსიკალური სკოლის მოსწავლე ჩემო ბატონო და არის პიანისტი მომავალი ხო მართალია ეხლა რა მაინტერესებს შენ მე ვიცი რომ ძალიან ინტენსიურად უსმენ კლასიკურ მუსიკას და გიყვარს კლასიკური მუსიკა აი რატო გადაწყვიტე რომ მაინც მოგესინჯა ესტრადაზეც თავი გიყვარს სიმღერა ძალიან აი მოვიყევი ხა საახალწლო სიმღერები გამორჩეულია შენს რაღაცა სხვას უსმენ თქვა როცა შობა ახალი წელია და სხვა რაღაცებს უსმენ ისე ჩვეულებრივ დღეებში ხო აი რას უსმენ ხოლმე მომიყევი მულტფილმები ფილმები შენი საყვარელი უსმენ ელა ფიჯერალდის ეთისკით ესკით კიდე smiles აჰა ეს გიყვარს უკვე საახალწლო ნამცხრობი და ტკბილეული თუ გიყვართ გამოდები მარიამ უხდება სიმღერებს კი მოვიღები ხა ჩაწერის პროცესი როგორი იყო ღელავდი ცოტას თავიდან ცოტას შეთვის თავარია რომ მოგეწონოს ის რასაც სიმღერებ კი ბიჭები გეხმარებოდნენ კი კარგი მარიამ ერთ კითხვას დავუსვა მარიამს და მე რა თქმა უნდა თქვენთან გადმოვალ კითხვითაც მარიამ რა მაინტერესებს იცი შენ თუ მომავალი პიანისტი ხარ არ გაგიჭირდება ესე კარგად გამოგდის სიმღერა არ გაგიჭირდება მომავალში ნეტავ არჩევანის გაკეთება რა გააკეთო იყო პიანისტი თუ შემსრულებელი ცოტა კი გონი რომ კი თქვენ ახლა მარიამს დაუსვით კითხვა და მე ახლა ბიჭებს დავუსვით თან ეს ჩვენი მისი პირველი ჩანაწერია და რა თქმა უნდა 100 ჯერ უფრო უკეთესად შეუძლია უბრალოდ ეს პირველი ინერვიულა რაღაცა და ხო ჩვენი მეგობარია მარიამ უნდა ვთქვა აუცილებლად ის რომ ძალიან ისეთი ბავშვია ნიჭიერი რა თქმა უნდა და ახლა ჩანს კიდევ სიმღერიდან რა თქმა უნდა და აი ჩაწერაზეც ისეთია რა აქტიური ბოლომდე იხარჯება და აი ეს არის მთავარი ალბათ ის რომ შრომის მოყარეობა აქვს აი უმაღლეს დონეზე ჩვენ მარიამს და მე ნიჭი არავინ არ ახსენა ნიჭი რო აქვს ეხლა თავის რა თქმა უნდა თუ მათქმევინებთ ერთი კომენტარი და ჩებდები სამუდამოდ რაზეა საუბარი სხვადასხვა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დებიუტს ვისთან ერთად იწყებ ამაში დამეთანხმებით ალბათ ყველანი ხო აი ხლა ის რომ ლილი კონემსაძის არაჩვეულებრივად გემოვნებიანი და კარგი მუსიკით დაიწყებს თავის თქვა კარიერას თქვა დავარქვათ კარიერა და თქვენთან ერთად აი, როდესაც იწყებ პატარა ბავშვთან ერთად თქვა რაღაცაზე მუშაობას, ეს გარკვეულ სირთულეებთან არის ალბათ დაკავშირებული. ყველასგან რაღაცას სწავლობ. ესეა ყოველთვის და რა ვიცი. რა თქმა უნდა, ხა დუეტები გქონია ჩვენ ძალიან ბევრი, მაგრამ ბავშვთან როცა მუშაობ, ალბათ პირველ რიგში გამოუცდელობა ბავშვის მხრიდან რაღაც ხო, მაგრამ მიუხედავად ამისა საინტერესოა მუშაობა. მაგრამ ყველაფერ ამისგან განსხვავებით, ჩვენ მარიამი ძალიან ყოჩაღი გოგო არის და
მე იმედი მაქვს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწევს ცხოვრებაში და ჩვენ კიდე ყოველთვის გვერდით დაუდგებით. პირველი სიმღერით ლილიკო არის ნათლია, ქართული სიმღერაზე მაქვს. საუბარი და სხვათა შორის კარგი ხელი აქვს ლილიკო. მე ვიცი რომ ჩაწერილი აქვს კიდევ სიმღერები მარიამს. ჩვენ მოისმენთ აუცილებლად. ლილიკო, მე აუცილებლად მინდა კითხო ერთი რამ. ნანა გამლახავს, მაგრამ უნდა ვიკითხო. არა. იცი რა, აი ყოველ ახალ წელს და ყოველთვის როცა რაღაცა კონცერტები დგება, ამაზე ძალიან ბევრი საუბარია და მე საერთოდ არ მესმის რატომ უნდა ითაკილოს ადამიანმა სიმღერა სხვადასხვა ქალაქებში საქართველოში. ჩემთვის სრულიად გაუგებარი, მაგრამ ეს სხვა თემაა, გადავდოთ სხვა დროისთვის. რა მაინტერესებს, იცი, ქმნი ახალ სიმღერას, საახალწლოს. არ არის ეს ძალიან რთული, რომ ახალ წელს კიდევ რაღაცა ახალი გააკეთო. თითქმის აი ყველაფერი შექმნილია. უკვე არსებობს რაღაცა კლასიკა, რომელიც არის საახალწლო კლასიკა და ეს უკვე ბუნებაში არსებობს. აი ამ დროს რა არის ხოლმე ინსპირაცია ადამიანისთვის, რომ თქვა კიდევ რაღაც ახალი დადოს? რა თქმა უნდა, სხვადასხვა ჟანრია ძალიან რაც შექმნილია და ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი, მაგრამ ნუ შენც ისე უნდა მოარგო. რა ვიცი, არა, რთული ნამდვილად არ არის. და ვისთვისაც წერ არის ეს დამხმარე ელემენტი? არა. ვისთვისაც წერ პირიქით უფრო ჩემთვის ადვილია, რომ ვიცი, რაც უნდა გავაკეთო. და როცა ბავშვს ეხება ლილიკო ამ შემთხვევაში არის განსხვავება? ცოტა სირთულე არის კი, როცა ბავშვი არის დუეტს მღერის პატარა, ცოტა დიდ მომღერალთან ერთად, რა თქმა უნდა არის სირთულე, რომ უნდა გაითვალისწინო ის, რომ თქვათ არ იყოს ძალიან ბავშვური, ან არ იყოს ისეთი, რომელსაც დიდი მომღერალი მღერის ასაკით დიდ გულისხმობდა. ანუ ორივეზე უნდა იყოს გაწვრილი. კი, და აი ეს ცოტა კი, მაგრამ ისე არა საინტერესოა პირიქით და ძალიან რაღაც სტიმულის მომცემი და მე მინდა ახლა ბიჭებთან გადავიდე, იმიტომ რომ მაყურებელს ყოველთვის საინტერესებს ხოლმე, როდესაც ასეთი ნიჭიერი ხალხი შეიკრიბება და როგორ გაცვალეთ ეს ჩვენი არაჩვეულებრივი პროფესია. რას ეხება? როგორ გაცვალეთ? ნანა აღშფოთებულია, მინდა გითხრათ. აღშფოთებულია. ოტო არტოვებს. ქალბატონო, მე უნდა გითხრათ, რომ ოტო არის დრამის მსახიობი, მე ხელოვნებაცოდნე ვარ, თეატრალური დავამთავრე, მაგრამ ხელოვნებაცოდნე კი ბატონო. კობარი მუსიკალური მსახიობი მე აგენტი და ირაკლი სამწუხაროდ ეს ორი პროფესია იმდენად ეს გადაჯაჭულია ერთმანეთთან რომ არ ხეხდება რაღაც მე ხა მაგალითად ერთი პერიოდი თავისუფალ თეატრში ვიყავი მაგრამ ძალიან მიჭირდა შეთავსება ანუ კონცერტების ხანდახან გასტროლზე გვიწევდა წასვლა და აქეთ სპექტაკლი მქონდა რაღაცა და ანუ რაღაც უნდა დათმო. არა, მე საწყისი მაინტერესებს. დაამთავრეთ ინსტიტუტი. აი მე რა მოხდა? ეს მაყურებელს ყოველთვის საინტერესოა. ინსტიტუტის პერიოდშივე შეიკრიბა უკვე ეს კვარტეტი. მე ხო ნაწილდება. ეგრეთ კიბეები ყველა მიცეს ჩვენი ისტორია, ნე? დიახ. ყველა მარიცის. კიბეებიდან დაიწყო, აი ეს ჯადოსნური კიბეები. ერთი შენობიდან მეორეში რო გადაყავდი კიბეები. უამრავი ჯგუფები შეიქმნა ჩვენ პერიოდში, მაგალითად იქ მგზავრები, ფრანი და ესეთი ნიჭიერი. სხვადასხვა თეატრალური კვარტეტამდე შეიქმნა ანსამბლი თეატრალები, ასე ერქვა, სადაც ჩვენ ოთხივე მღეროდი და ჩვენს გარდა ჩვენი მეგობრები მღეროდნენ, მაგრამ შემდეგ ამ ანსამბლიდან გამოვიყავით 4 და გავაკეთეთ კვარტეტი. გავაგრძელეთ უფრო აქტიურად მოღვაწეობა. სულ თავიდან, სუფრაზე ხო არ მოხდა თქვენი შეფასება? არა, ჩვენ ვიყავით სპექტაკლში. ინსტიტუტში კურსელები ვიყავით. არა, პროფესიონალურად მოხდა შერჩევა, პირველი ხმის შერჩევა. რაღაც ერთად ვიკრიბებოდით ამ კიბეებზე და შემდეგ სულაშავლებებში ხო ვიწევდა მეორე საერთო კიბეებთან და იქ მოვსინჯეთ რაღაცთან ლექციები ერთად გვიტარდებოდა რაღაცეები და მოვსინჯეთ უკვე მივხვდით რომ რაღაც შეგვეძლო რომ ცოტა უფრო სერიოზულად მოვსინჯეთ მეორედ მოვსინჯვა. შემდეგ უკვე დათოს დახმარებით და მისი გვერდიდგომით არჩვაძის, რომელმაც აი უდიდესი წვლილი ითამაშა და შეიტანა ჩვენს ჩამოყალიბებაში, როგორც მომღერლების. აი დათოსთან ერთად უკვე დავიწყეთ 2003 წელს აქტიური რეპეტიციები და მოღვაწეობები და შემდეგ უკვე ისეთი კომპოზიტორები. მithumetes რთულია საქართველოში, როდესაც ყველა მღერის უმაღლეს დონეზეა ქართული სიმღერა. აი მაგაზე მინდა ახლა ზუსტად კითხვა დავსვა, რომ ყველა მღერის. ეხლა მე თეატრალური მაქვს დამთავრებული და ფაქტიურად ყველა შესვენებაზე მღეროდით. ხან ერთი დუეტი ან ტრიო, ხან კვარტეტი და კვინტეტი და ასე შემდეგ და
მაინც თქვენ შერჩით ბოლოს ერთმანეთს. აი რა არის კიდე სიმღერის გარდა რაც ალბათ აკეთებს პირველ კარგ და რიგში წარმატებულ ერთმანეთის პატივისცემა, სიყვარული არა, უაზროდ სიყვარული ამ საქმის მიმართ, სხვა და ენთუზიაზმი ბოლომდე, იმიტომ არა, აი თქვენ შემთხვევაში, როცა 4-ნი დარჩით და ხართ ერთად ამდენი ხანია და წარმატებული არც არ თუფლება რომ დაიშალონ. უკვე ჩავერიეთ ძალიან მეტი ხანი. იმიტომ ჩვენ ამ 10 წლის გაბოდიში ლილკო ჩვენ ამ 10 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი დაბრკოლება გამოვიარეთ, ბევრი კამათი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ გვერდში აქტიურად ყველაფერი გამოვიარეთ. ყველაფერს გაუძელით. ყველაფერს გაუძელით. ნუ ტიპიური და ეხლა მithumetes ერთმანეთს ნათესავები ვართ, ნათლი მირონები ვართ ერთმანეთის და უკვე რაღაც თავარი მაინც საქმეა რა. მაგრამ მაინც არ ურჩევს არავის ჩვენ რეპეტიციაზე დასწრებას, იმიტომ რომ ხოცავთ ეს. შია ჯანმრთელობისთვის. მე მესმის ხა არაჩვეულებრივია ყოველთვის კარგი სიმღერა ნებისმიერ დროს, მაგრამ ახალ წელს და ზეიმის დროს, როცა ჩვენ გვინდა რომ განსაკუთრებით კარგი განწყობა შევიქმნათ, ცხადია რომ მოვითხოვთ რომ ვიღაცამ რაღაცა შეასრულოს. აი ესეთი რამ მაინტერესებს, აი რა არის საჭირო იმისთვის რომ სიმღერა გახდეს საყვარელი საახალწლო სიმღერა. აუცილებელია რაღაც თოვლის ფანტელი, ნაძვის ხე, რაღაც ეს თემატიკა იყოს, თუ აი არის რაღაცა არ ვიცი, რაღაცა ჰარმონია, რაღაცა პირველ რიგში სიმღერა უნდა იყოს კარგი და ხოი რა სიმღერებია თქვენი აზრით, რომელიც ქმნის საახალწლო რაღაცა განწყობა უნდა იყოს ამ სიმღერაში, სხვანაირი, მაგრამ ხარ აი როგორი სხვანაირი. ხან საახალწლო სიმღერა იგივდება, აი ეს იყო ვთქვათ დღესასწაულთან, დღესასწაულთან სუბუქი უნდა იყოს, რაღაცა განწყობის უნდა იყოს. კარგი სიმღერა უნდა იყოს და როცა კარგი სიმღერა. აი რამდენიმე კარგი სიმღერა მაინც იქნებ ჩამოთვალოთ. აი თქვენ რომელიც ძალიან გიყვართ. რა არის ჩვენ ძალიან ბევრია. ჩვენ იგივე თოვლის ფანტელები ალბათ. აი ჩიფკები, რაღაცა, ანუ ესენი ა კუჩხი ბენზინერი მაგალითად 8-ჯერ ნახე უკვე. იმიტომ არ შემიძლია მაგ ფილმის გარეშე ახალი წელი. საერთოდ ჩვეულებრივად და კახური მრავალჟამიერი ეს არის ეს ახალ წელს აუცილებლად აი როგორც საცივი ბავშვები მაგრამ საცივზე აღარ ილაპარაკოთ ამ სტუდიაში პატარა ისა მარიამ კოსტუმრად და ბავშვების თემასაც მინდა შევეხო იმიტომ რომ ყავთ ოჯახში და დარწმუნებული ვარ არის რაღაც რეპერტუარი რომლის გარეშეც ფაქტიურად ახალი წელი წარმოუდგენელია თქვენს ოჯახებში და ნუ საერთოდ ასეთ სიმღერები არის ხო ჰიტები არის რაღაცა განსაკუთრებული რომელსაც აი ყოველთვის მაგალითად ახალწლოდ ასრულებთ ან ასწავლით. Ja, მე მაგალითად მე და ჩემი შვილი პიპკები ქართული, მაგრამ ხავთ ქართული ხო არ არის? ნინო, ჩემთვის აი ძალიან დიდი ხიბლია ის, რომ ეს ბიჭები ყოველთვის მღერიან რაღაცა ქართულს, რასაც იტყვიან, რაც ხურსიამოვნებს, რაც გიზიდავს ძალიან და რატო ნანა მე ინგლისური ძალიან სიამოვნებს სხვათა შორის? არა, მე გეუბნები დღეს ჩვენ ქართულ სიმღერებზე ვსაუბრობ. ნინო, ჩემი მტერია საერთოდ. ხო და ყოველთვის ესე რაღაცა ჩამიხდება ხოლმე დღეს ვლაპარაკობ. ჩვენც გვიყვარს ძალიან ინგლისური ახალწლო სიმღერებზე და ყოველთვის მხიბლავს ხოლმე თქვენი ეს დამოკიდებულება ქართული სიმღერების მიმართ. და ამისათვის დიდი მადლობა თქვენ. ეხლა მარიამთან სხვათა შორის ყოველთვის ვარჩევთ იგივე თქვა ინგლისურენოვანი სიმღერების მოსმენის შემთხვევაშიც მაინც ვაკეთებთ არჩევანს სასიამოვნო და ხარისხიან მუსიკაზე. და ძალიან მინდა რომ მარიამს ხოლმე ახლა ერთი ინგლისურენოვანი შევასრულოთ. და დავარწმუნოთ რომ არ არის პრობლემა ასე საქმე. თან უხდება ახალ წელს ძალიან უხდება, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო დღესასწაული. კარგი ბატონო საერთაშორისო. აბა მარიამ ისმენ ყურადღებით. Smile, show your heart is aching. Smile, even thought is breaking. When there are clouds in the sky, you get by. If you
It's tears why if you just smile. ხარიეს ფინალური ფრაზა ვინ გასავ? ლილიკო? ლილიკო? არა, კარგი. თქვენთან რეპერტუარს ვინ არჩევს? თუ ერთობლივად 4-ე აი დიდი ჭუბის შემდეგ და რაზე ჭუბობთ? ძირითადად ყველაფერი არის არაჩვეულებრივი. ნუ 4 რადიკალურად განსხვავებული ხასიათის მქონე ტიპაჟი. არა, ტიპაჟი ხართ, მაგრამ ხასიათით არ. და მარიც აი ძალიან ისე მაინც მივდივართ ჰოროსკოპებით სხვა ვართ და ეგრევე. ბაიმე კიდე აი დაგვიტოვეთ თქვენი ჰოროსკოპები და ბატონი მიშა მოვა საგარელი მე მოგართვა. როგორი წელი გეკრებათ 2015? კი, ნამდვილად. მაინც ჩვენ თვითონ ვარჩევთ. მაგრამ და განსხვავება არის მაგალითად აი რისთვის არჩევთ სახალხო კონცერტისთვის თუ არა აი რა განწყობით ხდებით აი რის მიხედვით არჩევთ ხოლმე. კი. ნუ კომერციული თუ არის ვარჩევთ უკვე ჩვენ და კომპოზიტორები რასაც მოგაწვდიან უკვე იმას კომპოზიტორები იღებენ თავის თავზე და ესე კეთდება რა. აქეთ კლასიკური, აქეთ კომერციული რა. იმის მიხედვით რა კონცერტი კომერციული როცა ამბობთ რას გულისხმობთ? ეს არის რაღაცა რასაც მოითხოვს კომერციული ალბათ ის რაც საღამოებისთვის. ხო, აი მართლა საინტერესოა. ან გასტროლებზე. და რა არის ეს რა ტიპის რეპერტუარია? აი მაგალითად. აი უფრო ესეთი ძირითადად ენერგიული უფრო ჩხარებს რო შეიძლება ბენდთან ერთად იყოს, შეიძლება რაღაც ისე იყოს. აი კლასიკური ვარიანტი, აი როიალთან, გიტარასთან. ეს კორპორატიულ დარკვეთილო არ უნდათ? არა, როგორ არა. გააჩნია კორპორატიულ. უნდათ, მაგრამ დარკვეთილოზე გასაგებ. ბუნებრივია. ხო არა, ვინერვიულები შეიძლება დაიწყო სიმღერა რომელზეც ცეკვა შეიძლება ეს არის ძირითადად იცით რამონატურების დაკვეთა გასაგებია ყველა. თუ გიფიქრიათ იმაზე რომ თქვათ რადგან ეს არის მაინც თეატრალური კვარტეტი ხომ არ შეიძლება გააკეთოთ ესეთი სოლო კონცერტი ოღონდ რაღაცა თეატრალური ელემენტებით თავისი დადგმით კაბოტონი ნანა იქნებოდა ძალიან ყვაყობ. სხვათა შორის გვაქვს იდეა რომ გავაკეთოთ ეგეთი კონცერტი და ბევრჯერ გვისაუბრია მაგ თემაზე, ნუ ოთო არის ინიციატორი ყოველთვის ამისი და არის იდეაში რომ გავაკეთოთ ესეთი თეატრი. მაგრამ ამას უნდა სახსრები. რა თქმა უნდა ძალიან დიდი ფინანსები და საინტერესო იქნება, იმიტომ რომ მაინც ამისთვის ჭირდება კომერცია. ხო, ნუ ბუნებრივია. სპილბერგიც იმიტომ იღებს ასე რომ კორპორატიული შემკვეთებო არ გააქტიურდით დაიწყდით და ერთი კითხვა კიდევ, იმიტომ რომ ქალის გარეშე ცოტა რთულია ხოლმე და თქვენთან მაინც არის ხო რაღაცა მოთხოვნა იმისა რომ ქალები გითხოვენ ხოლმე, გთხოვულობენ თქვენ. განა რა კითხვა მაინტერესებს? ძალიან ჩამჭრელი კითხვა. არა, იმიტომ რომ ცოლებო გადართეთ სხვა. არა, სოლისტები მართლა მე ვხედავ რომ რაღაც არის ხოლმე თქვენზე მოთხოვნა და თქვენ კიდევ არ გინდათ ვინმე კარგი რომ შემოიერთოთ და ყავდეთ ეს. სოლო მომღერალი ქალი ხო? ჩვენ იმდენი დუეტი გვაქვს, იმდენ მანდილოსანთან გვაქვს ჩაწერილი რომ მე მგონი ისე რომ აი შემოშება არ შეიძლება დავშნეს. ამიტომ კვარტეტად დავრჩებით. ისე მოვიწევთ ხოლმე კონცერტები გვაქვს ხოლმე, როცა აი მეგობრებთან ერთად ვატარებთ და ამ შემთხვევაში უკვე მრავალფეროვანია ის მეგობართა ჯგუფი და სხვადასხვა სოლისტთან ერთად ვღერით რა თქმა უნდა. მოკლედ ამის უკმარისობა არ არის. არა, ქალის უკმარისობა.
ნანა დაშვიდა რა თქმა არის. მაინტერესებს ერთი რამ. ნუ ქართული რეპერტუარი გასაგებია, კორპორატიული და კომერციული რეპერტუარი ესეც გასაგებია. არის თუ არა თქვენს რეპერტუარში ინგლისურენოვანი სიმღერებიც? იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ გასტროლები, ხა გასტროლებზე გასაგებია რომ თქვა პუბლიკა იქ მომსვლელი ასევე არის ჩვენი ბედკრული სამშობლოს შვილები, ძირითადად ალბათ ხომ მართალია? მაგრამ ინგლისურენოვანი ცდილობთ ხოლმე აუცილებლად სადაც მივდივართ გასტროლებზე რომ აი ერთი სიმღერა სიმბოლურად ქაური სიმღერა ჩავით. ქვეყნის სიმღერა ვიმღეროთ. და რაღაც სიმღერები გვაქვს. გვაქვს ინგლისურენოვანი, გვაქვს ებრაული, გვაქვს ყაზახური და რუსული აუცილებლად. აი ცდილობთ რომ სადაც ჩავალთ აუცილებლად ერთი სიმღერა იმენაზე შევასრულოთ და იქაური ქუდი. ხო, მე მახსოვს ნებისმიერი უცხოელი მომღერალი რო ჩამოდიოდა, გამარჯობა ეს აი დაახლოებით ეს სიტუაცია. გამარჯობა საერთოდ როგორც ჩვენთვის არის სულიკო დაახლოებით აი ეგეთ სიმღერას ვარჩევთ რომ აი ძალიან პოპულარობს და ისეც იმ ქვეყანაში და ისეთ იმ და სიმღერას ყველგან ერთნაირად ჭრის ეგ ნია და ერთი ამბავი. მაყურებელი გველოდება მოусმინოთ გამარჯობათ გისმენთ. გამარჯობათ. კი ბატონო ეთერში ხარ. ყველა სტუდიაში გილოცავთ ახალ წელს. საუკეთესო სურვილებით. მე ახლა შემოგიერთდით და ვხედავ ეკრანზე შესანიშნავ თეატრალურ კვარტეტს. ვიცი რამდენადაც ვიცი უბრალოდ მათ აქვს საიუბილეო წელია რა. დიახ, ხონდა. დიდი სიამოვნებით მინდა მოგილოცოთ. დიდი მადლობა. არაჩვეულებრივი სიმღერისთვის, საოცრად მელოდიური ხართ. არაჩვეულებრივად შერწყმული ეს 4 შესანიშნავი და ნიჭიერი მომღერალი. და რაც თავარია, იცით, აი ყველა ქართველი სულს წდება თქვენი სიმღერა. და ჩვენი კომპოზიტორი კიდე რომელიც არაჩვეულებრივ თბილ და აი რაღაც ქართულ სიმღერებს წერს და აუცილებლად. აი ლირიკოსთან მინდა ერთი კითხვა დავსვა აუცილებლად. აი ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო. აი შენ თქვი რომ ითვალისწინებ ვისთვის წერ და ბუნებრივია ეს ადამიანები იმ წუთას თქვა შენ წარმოსახვაში არსებობენ. თვითონ მუშაობის პროცესში არის ხოლმე რომ თქვა აი მომღერალს გარკვეული კორექტივები შეაქვს ან გაწვდის ისეთ ვარიანტს და ისეთ ვერსიას რომელიც მისთვის რაღაცა უფრო სასიამოვნო იქნება. ასე შემთხვევაში შეთმო პოზიციას თუ მაინც თქვა რა თქმა უნდა ვთმობ კი მაგრამ ეს ძალიან იშვიათად ხდება იმიტომ რომ ზუსტად ვიცი ხოლმე რომ რა გავაკეთო მომღერლისთვის. ყველა მომღერლისთვის აქვს სავიზიტო ბარათი დაწერილი. კი, ეს ნამდვილად ასეა, მე ამას დავადასტურებ აუცილებლად. და აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ ლილიკო არაჩვეულებრივად შლის ხმებში სიმღერას და გამორიცხულია ლილიკო სიმღერა გამოვიდეს რაღაცა აი საშუალო დონის სიმღერა, იმიტომ რომ ყოველთვის აი უდიდესი პასუხისმგებლობით და აი გასვლას ნიჭიერებით პასუხისმგებლობით აი ანსამბლებს ძალიან ბევრი სიმღერა აქვს შესრულებული რომლებიც ძალიან პოპულარული გახდნენ იგივე ქართულ ხმებს იგივე ხო მიხარია ხო მეხარო იგივე შვიდკაცას ყველა ძალიან ბევრს და აი ლილიკოს აქვს რაღაც განსაკუთრებული ნიჭი იმისა რომ აი ეს გაშლა რასაც ქვია 4 ხმა რომ აი გაშალოს სიმღერა ხმებში ამას აკეთებს არაჩვეულებრივად ხო ამ რესურსის გამოყენება არის რომ თვითონ თეორიული განათლებაც აქვს ამისი და კომპოზიტორია განათლებითაც და ამიტომ თუმცა ნიჭი გეთანხმებით მაგრამ განათლებაში აუცილებლად დავეთანხმები ხო იმიტომ რომ აი ის რომ მას აქვს დამთავრებული კონსერვატორია მას აქვს ძალიან კარგი განათლება ამ დარგში მიღებული ეს როგორც წესი ჩანს სიმღერებში როგორც წესი არ არსებობს მე ხა არანაირად თვითნაბადებს არ შეურაცხყოფ მაგრამ ნუ ფაქტია არა ეს არ არის სიმღერები რომელშიც არის მხოლოდ აი რაღაც კუპლეტი სამღერი კუპლეტი მისამღერი და რაღაც დამთავრდა აი ეს სიმღერები არის რაღაცა ისეთი რომ აი დასაწყისიც აქვს დასაწყისი ის რა ლაშა ეგ ეხა შემოვიდა მოდაში ესე თქვა რომ გაუბრალობდა თუ არა ეხა მან სიმარტივეს რო ლაპარაკობს რა ანუ კუპლეტი მისამღერი რა იმიტომ რომ არ არის მოთხოვნება უკვე ყოველს თავარი იყოს მარტივი და გასაგები სიმღერა ყოველთვის ფასობს რა თქმა უნდა მაგრამ ესეთი სიმღერები არჩება არასოდეს ისეთივე ძალიან მაგრამ სიმღერა ბევრად ადვილია ვიდრე რა თქმა უნდა დაწერა ახალ სარფესარმა ვიდრე ცეკვა მუზა თუნდაც გააჩერეთ ეს რა ქვია აი ეს მუზა
ის სტიმული რომ მოვიდეს, აი ეს არის ყველაზე რომელიც რა თქმა უნდა ყოველთვის არ არის. არ არის ყოველთვის და რაღაცა ზოგჯერ გაჩერებულია და უცბად აღმოჩენა და უცებ აი ლილი ამ დროს ეს რა ხდება? ყოველთვის ხო არ არის ხოლმე მართლა განწყობა იმის რომ დაწერო და არა და აუცილებელია. აი აქ დაიხმარება ცოდნა. აი სწორედ. აი განათლება მათ გეხმარება. ხო, აი აქ უკვე პროფესიული განათლება რა თქმა უნდა ჩარიო რაღაცეები და კი მაგრამ, ну, რა თქმა უნდა, ხა მუზის გარეშე ისე ვერ გააკეთე. მაყურებელი ძალიან დიდი ხანია გველოდება. დიახ. გისმენთ. ალო, მოგესალმებით ქალბატონებო, თქვენ მოგესალმებთ, მივესალმები გილოცავ. შობა ახალწელს მრავალს დაეწარით. თქვენც ასევე. ახალგაზრდებო, ძალიან კარგები ხართ. ქალბატონო ლილიკო, ძალიან მიყვარხართ. ძალიან ნიჭიერი კომპოზიტორი ბრძანდებით. და მე ხლა ცოტა გადაუხვევ გუშინდელ თემას შევეხები კონცერტთან დაკავშირებით. ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ამ კონცერტით და კიდევ ერთი დიდი სიამოვნება მივიღე მანამდე, როდესაც იყო პატრიარქთან შეხვედრა ჟურნალისტის და ეს იყო საოცრად აი ესეთი კარგი ჩაწერილი ისა რა ქვია პატრიარქთან ჟურნალისტი ინტერვიუ ქალბატონო ხო? ძალიან კარგი დასმული კითხვები, რაც ჩვენ შეგვეხება ქართველებს და რაც ძალიან გვაწუხებს და ამიტომ და კიდევ ერთი ყველაზე უმთავრესი რაც არის ჩემთვის რომ პირველი არხი ძალიან გამოცოცხლდა ამ ვაიმე ღმერთო რა ბედნიერება უღრმესი შემდეგ ახალი ხელმძღვანელობა დიდ მადლობას ვუხდი ბატონ ბარათაშვილს და ვინც არიან პროდიუსერები, მენეჯერები, ჟურნალისტები, წამყვანები, ყველანი კარგები ხართ. მოგესალმებით, ყველას ძალიან მიყვარხართ. დიდი სიყვარულით ქალბატონი მავაზონია მარი, ჩემი უსაყვარლესი ექიმი და ყველაფერს კარგს გისურვებ და მინდა რომ ასე გააგრძელოს პირველმა არხმა და იყოს ძალიან კარგი არხი, რასაც იმსახურებს ნამდვილად ქართული ხალხი. აუცილებლად გეთანხმებით და ჩვენ ვპირდებით ჩვენი მხრიდან რომ მე ვუსურვებდი რომ კიდე უკეთესად გააგრძელოს. კიდე უფრო და უფრო უკეთეს. მე მაგალითად დამაკლდა ამათი სიმღერა და ეხლა იმღერო ძალიან აბსოლუტურად გეთანხმებით. დიდი სიამოვნებით იმღერებთ. კიდევ ერთი არაჩვეულური სიმღერა მოტანილი. ეს ახალწლოა თუ? ხო. აი ჩქარები. მენატრები, პანდელები ეფინება გზას. საგატრილან ჩვენი გზები, ან თუ სადმე შეიხრება კვლავ. თუ გიმელი ერთადერთო ჩვენი გონები გაგვაქროლებს თოვლის მახილი ძლევანდელი მოგონები აივსება ხსოვნის არქივი და ეს ლექსი ერთადერთო აფეთქდება თოვლის სიმღერა ჩვენზე ბედნიერი ღმერთო აღარავინ აღარ იქნება მენატრები, პანდელები ეფინება გზას. სად გაყრილან ჩვენი გზები, ან თუ სადმე შეიხრება კვლავ. თუ გიმელი ერთადერთო, მოლოდინით თუ გახურებ გზას. ჩვენზე ბედნიერი ღმერთო, აღარავინ აღარ იქნება. ჩვენზე ბედნიერი ღმერთო
ასე ბედნიერები მოგეწონათ ქალბატონო ნანა კმაყოფილი ქართული სიმღერების განწყობა მე ყველაზე მეტად გამიხარდა ერთი რამ ნინო მაპატი ახლა შეგაწყვეტინე აი მაყურებლის ზარი რომელმაც პირველი არხის მიმართ გააკეთა ძალიან ისეთი სასიამოვნო განცხადება უღრმესი მადლობა იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად ყველანი ვინც აქ ვართ ვინც იქით არიან კამერების უკან ჩვენი არაჩვეულებრივი ოპერატორები ჩვენი პროდიუსერი ყველა ადამიანი ვინც მუშაობს ამ გადაცემაზე და ამ გადაცემაზე ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს ჩვენ მხოლოდ ჩანვართ რა თქმა უნდა ჩვენთვის ეს არის ძალიან დიდი პატივი ძალიან დიდი დაფასება და ყოველთვის როცა მარტივად საცივს აკეთებ და ვიღაცა გეუბნება რომ დედა რა გემრიელია ზუსტად ისეთივე გულს მალამოდ ეფინება როცა ადამიანი მაყურებელი რეკავს და ამბობს რომ აი პირველი არხი ძალიან კარგად გამოიყურება ბოლო პერიოდში რომ არის რაღაცა ძრების ასიკეთო ეს ჩვენთვის არის აი სასიცოცხლო აუცილებელი რომ ვიცოდეთ კი ნანა იყო ცოტა საქმე ფაქტია ეს ყველა მიცის არ ჩვენ მალავთ ასე თუ კარგია თუ ახალი წელი ასე დაიწყო ნახოთ იმედია მომავალში გაგრძელდება და მეტი სტიმული გვექნება ნინო რომ ვაკეთოთ კიდევ უფრო უკეთესი და აი ვიშრომოთ მაქსიმალურად რომ რაღაცნაირად ადამიანები გრძნობდნენ რომ ისაც მათ აინტერესებთ ეს ყველაფერი და სულ გვემღერებოდეს არა ვაი მე ნანა ეგ დრო ეს არის ოცნების დარგში სურვილი ქალბატონო ნანა სულ რო გვემღერებოდეს მე თანახმა ვარ ჯერ ჩვენ ოცნების დარგში არ არის შეიძლება არ გემღერებოდეს მაგრამ შენ თვითონ ეცადო რომ განწყობა მოიკეთო მუსიკა თერაპია არის შესანიშნავი თერაპია ნამდვილად სანამ აბებამდე მივალთ იქნებ ამით მაინც მოვახერხოთ საკუთარ რწმენა და ოცნება მართლა ძალიან კარგი რამ არის და ამით ვცოცხლობთ ჩვენ ხო მართალია იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება და აბსოლუტურად გეთანხმებით მაგრამ ჩვენს მიერ რაღაც გარკვეული ქმედებების განხორციელებაც აუცილებელია ეს თავისთავად და არასოდეს შეუმჩნეველია იცი რა კარგი იქნებოდა ახლა ჩვენ 4-ვეს რო გვემღერა ეს სოლისტი რომ შემეძლოს ქალბატონო პირობას გაძლევთ რომ ნამდვილად არ გახვეწმინე სოლისტი დირიჟორი მე ვიდირიჟორებ სიამოვნებდა ეს სოლისტი რა გითხოთ აიღო საკუთარ თავზე ვერ დავახსოვ მეორე ხმას ავიღებ მე ჩემ თავზე პირიქით ნანა მაშინ მე მარი არ უნდა გაგვეშვა აი მართალია მე და სალომე მოგისმენთ სიამოვნები და თქვენ იცი რა მე მგონი რომ ძალიან მაღალფილი დარჩება მაყურებელს მოაქვთ ეს როცა ახალგაზრდა ხარ გემღერება მე რაღაცა მძიმდები იმიტომ რომ აი ყოველთვის ახლა ჩემ თავზე მაქვს ეს დაკვირვებული რომ ყოველთვის რაღაცა ვღიღინებდი იქ თეატრში ვმღეროდი იქ და აღარ მემღერება არა ნანა ვერაფრით ვერ არ არის ეს ვერა აი ეს შენ უნდა შეიმუშაო რაღაცნაირად ეხლა უბრალოდ ცოტა დაღლილი ხარ არა სალომე ეხლა სიამოვნებს როცა სხვა მღერის და მეუსმენ არა ეს ყოველთვის ხო მაგრამ მე მაგათ დამიჭერია ჩემი თავი აი აბსოლუტურად ჩვეულებრივ ქმედებაში აი ჩვენ სახში ვზივა რაღაც რა საერთოდ არაფერი სასიმღეროდ რომ არ არის თქვათ მომართული. არა, შენ ჭკვამხიარული ადამიანი ხარ. ღირინებ და ჩვენ სახში სადილი, საუზმე, ვახშამი, სამხარი ყველაფერი იწყებოდა სიმღერით. ხო და შესაბამისად, აი მე მამაჩემი რო დგებოდა სახში მაგალითად გვებულობდი სიმღერით. მამა რომ არ მღერი მე არ გწონია. სიმღერი ნინო, ჩემთვის მე სიმღერი. არა, შენთვის რომ მღერი მეც ვიცი, მაგრამ მე ვამბობ ჩვენთვის. მე ვინდობ მაყურებელს ნინო. არა, მე მაყურებელს მე ვინდობ. ზოგიერთებისგან განსხვავებით, ხო? ზოგიერთებისგან განსხვავებით. ვინდობ მაყურებელს, თორე მე ჩემთვის სიმღერი. აი, შინაგანი ეს მოყვება ხოლმე მიყვარს. ხა განწყობაზე ვსაუბრობ და სახალხო სიმღერებზე და Jingle Bells-ის გარეშე ახალი წელი არ გვახსოვს უკვე ეს უკვე 10 წლებს არა, ასეულ სითვლის, ხო? 1857 წელს შეიქმნა პირველად და გამახსენდა განწყობის შექმნისთვის ერთხელ 1965 წელი იყო თუ არ ვცდები, კოსმონავტები ამერიკელები როდესაც კოსმოსში იყვნენ, გადაწყვიტეს ეხუმრათ და ფრენების მართვის ცენტრს უთხრეს, რომ თან მაშინ გახსოვს რა პერიოდი იყო, რომ სულ იყო საუბარი იმაზე, რომ აი ამ უცნობი ფრინავი ობიექტი დაინახეს და თან ხა კოსმოსიდან რო ადამიანი გეტყვის, ხა სერიოზულად მიგაჩნია, ხო, ესეც სერიოზულ მისიით წასული დიდია და მათ დარეკეს, ნუ უბრალოდ დარეკეს რა კარგია კოსმოსიდან, მათ აცნობეს ამართვის ცენტრს, რომ აღმოაჩინეს ასეთი ფრინავი ობიექტი, ოღონდ ფრინავს ეხურა წითელი ჩაიჩი და სასტრაფოდ რაც ჰქონდათ მაშინ ზარები დაუკრეს და იმღერეს Jingle Bells-ი და დღემდე არის ვაშინგტონში შენახული მუზეუმში, ავიაციის მუზეუმში ის ინსტრუმენტები, რომლითაც მათ აი ესე განწყობა იქაც კი შეიქმნეს ქალბატონი
ჩვენ დამოკიდებული ძალიან ბევრი. და სულიკოს რას ეჭოდნენ კარი. ხვალ გაგრძელდება ეს განწყობა და ჩვენი დამოკიდებულება სიმღერების. ხვალ და ზეგაც სხვათა შორის. კი, ძალიან დიდი დღესასწაულები გველოდება წინასწარ ხვალ და გემშვიდობები. ნახვამდის.